მარიამ ხაჭვანის მოკლემეტრაჟიანი დრამა დინოლა მსოფლიოს კინოფესტივალებზე მოგზაურობას განაგრძობს. კამის საერთაშორისო ფილმების ფესტივალი და რეჟისორის ნამუშევრის აღიარება კაიროში ნარატივით. ლოს-ანჯელესში 20th Century Fox-ის სტუდიის მიმდებარე ქუჩებზე მსახიობ მერილ სტრიპისა და პროდიუსერ ჰარვი ვაინშტაინის პოსტერები გამოჩნდა. ჰოლივუდის მორიგი სკანდალი დღევანდელ გადაცემაში. დღეს ხუთშაბათია 21 დეკემბერი და მორიგი საქმიანი დღე ბიზნეს მედია საქართველოს პროექტებთან ერთად ყველა აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხით საქართველოსა და მსოფლიოში განვითარებული სიახლეებით რამდენიმე წამში განვიხილავთ სტატისტიკას სასამართლოების შესახებ სტუმართან ერთად. ვნახოთ გადაცემის ანონსი და რა თქმა უნდა იმ აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით ბრუნდებით გადაცემის არეალში, რომელიც გამოგვადგება არა მხოლოდ დღევანდელი დღის განმავლობაში. მორიგი ნარატივი ხუთშაბათს და სტუმრები აქტუალური თემების განხილვით. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ნუცა ქურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გიორგი კვირიკაშვილი მიიჩნევს, რომ ქალთა მიმართ და ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით კანონი უნდა გამკაცრდეს. როგორც გიორგი კვირიკაშვილმა პარლამენტში გამოსვლისას განაცხადა, ამ მიმართულებით აქამდე გადადგმული ნაბიჯები არასაკმარისი აღმოჩნდა. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის თქმით, აუცილებელია გადამწყვეტი ნაბიჯების გადადგმა. მეთანხმებით მას, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობამდე 10 თვით ადრე კი ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორმა დიამეტრებელმა თანამდებობის დატოვების წერილით კულტურის მინისტრს მიხეილ გიორგაძეს მიმართა, მიზეზად კი პროექტის დაწყებამდე რამდენიმე კვირით ადრე ბაზრობისთვის მოსამზადებელ სამუშაო ჯგუფის მენეჯმენტში განხორციელებულ ცვლილებებს ასახელებს. დიამეტრებელმა მინისტრს წერილით მიმართა და სთხოვა პროექტის ფარგლებში ცენტრმა უზრუნველყოს უშუალოდ ქართული ლიტერატურული და საგამომცემლო პროგრამის განხორციელება და ლიტერატურული თარგმანების მომზადება. თხოვნის არ დაკმაყოფილების შემთხვევაში კი თანამდებობიდან გათავისუფლებას ითხოვს. აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს, რა თქმა უნდა, მოვლენების განვითარებას და ნარატივით განვიხილავთ. მომავალი წლიდან ახალგაზრდების დასაქმების სუბსიდირების პროგრამა ამოქმედება, რომელიც 6 თვის ვადით იმუშავებს და დამსაქმებლებს 50%-იანი თანაფარდობით გადავუხდით, რათა მათ ახალგაზრდები დაასაქმონ. ამის შესახებ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა მარიამ ბეზარაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ახალგაზრდებს შესაძლებლობა აქვთ ელექტრონულად დარეგისტრირდნენ, ხოლო თუ ინტერნეტთან სტომა არ აქვთ, შეუძლიათ ნებისმიერ მუნიციპალიტეტს მიაკითხონ. ამასთან ბეზარაშვილის ინფორმაციით ყველგან სხედან დასაქმების კომპონენტზე მომუშავე ადამიანები, რომლებიც მზად არიან მოქალაქეებს შესთავაზონ ყველა ის სერვისი, რასაც სახელმწიფო ახორციელებს. თავისთავად ცხადია, ქალების ნარატივი ამ თემას გააგრძელებს და ახლო მომავალში ამ სტუდიაში მარიამ ბეზარაშვილსაც უმასპინძლებთ და მისგან მეტ ინფორმაციას მივიღებთ. მარიამ ხაჭვანის მოკლემეტრაჟიანი დრამა დინოლა მსოფლიოს კინოფესტივალებზე მოგზაურობას განაგრძობს. ამჯერად ფილმი კაიროში კამის საერთაშორისო ფილმების ფესტივალში მთავარ საკონკურსო პროგრამაში მონაწილეობს. დინოლა ახალგაზრდა რეჟისორმა 2013 წელს გადაიღო, ვიცით ეს ინფორმაცია, ფილმმა მიიღო მრავალი ჯილდო, მათ შორის საუკეთესო ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმი სესილი 2014, ასევე უფსალის მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო კონკურსის ჯილდო, ხმელთაშუა ზღვის არეალის ქალთა მოკლემეტრაჟიანი ფილმები მარსელის ფესტივალის ჯილდო, სომხეთის ყოველწლიური კინოფესტივალის ოქროს გარგრის საერთაშორისო პრემია და სხვა. ფესტივალი კაიროში 20 დეკემბერს დაიხურა. და სტატისტიკა სასამართლოში გენდერულ საკითხებზე რამდენიმე წამში მორიგი აქტუალური თემის განხილვით სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდეთ. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას.
CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. რამდენი ქალი და რამდენი კაცი მოსამართლეა საქართველოს სასამართლო სისტემაში, როგორია დაჯამებული სტატისტიკის შედეგი და მორიგი ნაბიჯი. ინიციატივის განვითარების და მორიგი ნაბიჯების განხილვით საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ნაზი ჯანეზაშვილი სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით ნაზი, პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა გქონდათ და სწორედ ამ თემით მინდა დავიწყო. ლიდერულ პოზიციებზე მოსამართლე ქალების წარმომადგენლობითობა უკიდურესად დაბალია, გამოიკვეთა კიდეც. დავიწყოთ სტატისტიკის განხილვით და ინიციატივის დაბადებით. რატომ გახდა საჭირო რიცხვები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვფიქრობ, რომ სასამართლო სისტემაში ზოგადად ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ გენდერული თანასწორობა. აქ იგულისხმება ის, რომ საქართველოში ზოგადად მოსამართლეთა რაოდენობა, ქალი მოსამართლეების რაოდენობა არის, მე ვფიქრობ, რომ კარგი მაჩვენებელი, თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს მით უმეტეს, იმიტომ რომ 52% მოსამართლეების საერთო სასამართლოებში არიან ქალები, მაგრამ პრობლემა ამ შემთხვევაში არის იმასთან დაკავშირებით, არიან ისინი თუ არა წარმოდგენილი მაღალ თანამდებობებზე, ეგრეთ წოდებულ ლიდერულ პოზიციებზე, შეიძლება ესე დავარქვათ მას, ხომ? ანუ მაგალითად საქართველოში არის 25 სასამართლოდან, მხოლოდ სასამართლოში არის ქალი მოსამართლე თავმჯდომარე წარმოდგენილი. დავუშვათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელშიც არის 8 წევრი არჩეული მოსამართლეთა კონფერენციის მიერ, არც ერთი არ არის ქალი. ასეთივე სიტუაცია არის მაგალითად სასამართლოს კოლეგიებში და პალატებში. აქაც მოსამართლე ქალები წარმოდგენილები არ არიან, 8 არის ამ შემთხვევაშიც კაცი მოსამართლე, ასე ვთქვათ. ანუ ეს არის პრობლემა, მე ვფიქრობ, ვინაიდან არის ამაზე კვლევები სხვათა შორის საქართველოსთან დაკავშირებით, ბუნებრივია ქართული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული, სადაც საუბარია სწორედ იმაზე, რომ გენდერული თანასწორობა აი ამ მიმართულებით, ისე რომ ქალი მოსამართლეები იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებები სასამართლო სისტემაში, როგორც ასე ვთქვათ, და მონაწილეობას ღებულობდნენ სასამართლოს მართვაში, მენეჯმენტში, ადმინისტრირებაში და ასე შემდეგ, მათი როლი არის საკმაოდ დაბალი. და რაზე მეტყველებს ეს სტატისტიკა? ეს მეტყველებს იმაზე, რომ როგორც ეხლა მე მახსენდება კვლევა, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ რომელიც ჩაატარა USAID-ის დაფინანსებით ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, აღმოსავლეთ მართვის ინსტიტუტმა, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ ქალი მოსამართლეები თვითონ აკეთებენ ხშირ შემთხვევაში ასეთ არჩევანს და მე როდესაც მქონდა საუბარი ადამიანებთან სასამართლო სისტემაში, მათ შორის მოსამართლეებთან ბუნებრივია, მე როგორც ხვდები და თავისუფლებას მრჩება, ეს არის, რომ არ არის შესაბამისი პირობები. თავად ქალები ამბობენ ამაზე უარს. ბუნებრივია ამას ჭირდება დამატებითი კვლევა იმისათვის, რომ ჩვენ გამოვარკვიოთ რა მიზეზებია რეალურად, რატომ არ არიან ქალი მოსამართლეები აქტიურები ამ პოზიციებზე მმართველ რგოლში, რატომ არ ირჩევენ ქალებს მმართველ რგოლში, თუნდაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, საჭიროებს კიდევ უფრო სერიოზულ კვლევას. რაღაც მიგნებები არის ამ მიმართულებით. დიახ, მაგრამ ეს არის თავარი პრობლემა არის პირობები. ანუ ქალებს უწევთ არჩევანის გაკეთება ოჯახური, ასე ვთქვათ, გენდერულ როლებთან დაკავშირებით თუ კარიერასთან მიმართებაში. ანუ ეს არის პრობლემა, ვინაიდან ეს მათთვის არის დამატებით. დავუშვათ, თუ ქალ მოსამართლეს შევთავაზებთ ჩვენ, რომ ის გახდეს თავმჯდომარე, მისთვის შეიძლება ეს იყოს დამატებითი დატვირთულობის ასე ვთქვათ გზა. ამიტომ ეს არის პრობლემა. როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად სასამართლო სისტემაში საქართველოში არის სერიოზული პრობლემა მოსამართლეთა დატვირთულობასთან მიმართებაში. ბუნებრივია ეს ქალ მოსამართლეებზეც საკმაოდ მტკივნეულად აისახება. ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ისინი დასვენების დღეებს უთმობენ სასამართლოში მუშაობას, საქმიანობას, პროფესიულ საქმიანობას და კარიერას, ამიტომ ეს პრობლემური თემაა, ანუ ერთმანეთთან საკმაოდ ჭიდროდ არის დაკავშირებული ქალი მოსამართლეების როლის გაძლიერება, თუნდაც მოსამართლეთა გადატვირთულობასთან, თუმცა ეს მხოლოდ ეს არ მოხსნის პრობლემას. თუნდაც უნდა შეიქმნას ესეთი პირობები სისტემაში, რომ ჩვენ შევქმნათ მათ ხელსაყრელი მდგომარეობა. პირველ რიგში რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას? პირველ რიგში მე მახსენდება ახლა ამჟამად
საერთაშორისო გამოცდილება მაგალითად მონტენეგროში კანონმდებლობაში, რომელიც ეხება და არეგულირებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საქმიანობას, ასახული არის, რომ გენდერული ბალანსი უნდა იყოს გათვალისწინებული, მაშინ როდესაც ხდება საბჭოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრების ნომინირება და შემდეგ უკვე არჩევა. ანუ ყველა ძალისხმევა უნდა მიიღოს მიმართული იმისთვის, რომ გენდერული ბალანსი იყოს მიღწეული იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შემადგენლობაში. და სხვათა შორის მონტენეგრო არის ერთ-ერთი ასეთი გამორჩეული ქვეყანა ევროპაში, რომელსაც აქვს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ქალი მოსამართლეების რაოდენობის თვალსაზრისით და არა მხოლოდ ზოგადად რაოდენობის თვალსაზრისით, ასევე მათი წარმომადგენლობა უშუალოდ მაღალ პოზიციებზე სასამართლო სისტემაში. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, ასეთივე რუმინეთი, სადაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და ბევრი ასეთი ქვეყანა არსებობს, ბუნებრივია. მე მაგალითად მექნებოდა დიდი სურვილი თუ ჩვენს კანონმდებლობაში ამგვარი ჩანაწერი გაკეთდებოდა, როდესაც ჩვენ გარკვეულწილად განვაცხადებდით ქვეყანა, ასე ვთქვათ, სასამართლო სისტემა, რომ გენდერული ბალანსი უნდა იყოს მიღწეული თუნდაც მოსამართლეების არჩევისას სასამართლოში დაუშვათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, თავმჯდომარეებად, კოლეგიების თუ პალატების თავმჯდომარეებად. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა ძალიან კარგი, თუ ჩვენ ამაზე ვიმუშავდით. ბუნებრივია აქ საუბარი ალბათ კოტირებაზე, როგორც ეს პოლიტიკურ ორგანოებში ხდება დაუშვათ, ამაზე მე არ ვსაუბრობ, მაგრამ ამის მაგალითი, როგორც უკვე გითხარით, არის ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა, რომელიც საკმაოდ წარმატებული არის სასამართლო რეფორმების თვალსაზრისით, ეს არის მონტენეგრო და ჩემთვის საკმაოდ სამაგალითოა თუნდაც ის პატარა ჩანაწერი კანონში, რომელმაც ალბათ ეს შედეგი გამოიღო, რადგან ისინი საკმაოდ მოწინავეები არიან ევროპაში. საკანონმდებლო ინიციატივის მომზადებას ხომ არ გიგებთ? მე ამ ჩემს ინიციატივას აუცილებლად გავაცნობ ჩემს წევრებს, იმიტომ რომ მომავალი წლიდან ვაპირებ, რომ პროაქტიურად ვიმუშაო ამ მიმართულებით, ვფიქრობ, რომ ეს არის თემა, რომელზეც მე ვფიქრობ ძალიან ბევრი რამ დგას. თუნდაც სასამართლოსადმი ნდობა საზოგადოების მხრიდან დარწმუნებული ვარ, თუ კი მართულ პოზიციებზე ქალი მოსამართლეების როლი გაიზრდება, არა მხოლოდ რაოდენობრივად, მათ თუ რეალურად მიეცემათ შესაძლებლობა, რომ მართლონ სასამართლო სისტემა, ისევე როგორც და ისინი წარმოადგენდნენ რეალურად სასამართლოს, ასე ვთქვათ, ფლიანად კორპუსს, მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს ნდობაზე ეს დადებითად აისახება და ეს არის აღიარებული სტანდარტი ზოგადად, რომ როდესაც ქალი მოსამართლეები არიან უფრო შთამბეჭდავად წარმოდგენილები მათ შორის მართულ პოზიციებზე, ბუნებრივია ეს სასამართლოსადმი ნდობაზე დადებითად აისახება. კიდევ რა მთავარი პრობლემა იკვეთება აქ მაგალითად ნდობასთან დაკავშირებით ეს არის საინტერესო. აქვს თუ არა პროფესიონალების ნაკლებობა, აი ეს პრობლემა თუ ამ მიმართული საქართველოს მაგალითად თქვენ გაქვთ საერთაშორისო გამოცდილება როგორც სამუშაო კუთხით, ისე სასწავლო კუთხით, სხვა ქვეყნების მაგალითზეც რომ ვისაუბროთ და შევადაროთ. რა არის მთავარი პრობლემა ნდობის თვალსაზრისით სასამართლოში ჩვენთან? სასამართლოს მიმართ ნდობის თვალსაზრისით საკმაოდ ბევრი გამოწვევა ბუნებრივია. იუსტიციის უმაღლეს საბჭომ დაამტკიცა მიმდინარე წელს სტრატეგია, რომელშიც ძალიან ბევრი კომპონენტი არის ასახული. მათ შორის არის მოსამართლეთა დამოუკიდებლობის გაძლიერება, ინსტიტუციური გაძლიერება, სასამართლო სისტემის სხვადასხვა პროცედურული აქტების შემუშავება და ასე შემდეგ. ეს არის საკმაოდ კომპლექსური და ვრცელი დოკუმენტი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და მიმდინარეობს საკმაოდ ინტენსიური მუშაობა და მე ვფიქრობ, თუ კი აი სტრატეგიაში დასახული მიზნები, რომელიც საკმაოდ მრავალკომპონენტიანია, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მე ვფიქრობ, რომ დადებითად აისახება. თუმცა სტრატეგიაში ქალმოსამართლეებზე ძალიან ესეთი გამოკვეთილი აღნიშვნა ნამდვილად არ არის და თუმცა ჩვენ ხელი ნამდვილად არ გვეშლება ამით, შეგვიძლია ისედაც ვიმუშაოთ, ისედაც გავაძლიეროთ ქალი მოსამართლეების როლი და მე იმედი მაქვს, რომ ამ კუთხით ხარდაჭერა მექნება ჩვენი მოსამართლეების რამდენიმე ადამიანთან ბუნებრივია უკვე მქონდა საუბარი ამ თემასთან მიმართებაში და ვისურვებ, რომ უფრო აქტიურად ჩაერთონ ისინი, რადგან ეს არის მნიშვნელოვანი. რეალურად აი წარმოიდგინეთ იუსტიციის უმაღლეს საბჭო შედგება 15 წევრისგან, უნდა აღინიშნოს, რომ პარლამენტმა როდესაც აირჩია წევრები, პრინციპში ბალანსი მე ვფიქრობ, რომ დაცულია, იმიტომ რომ მან აირჩია 2 ქალი, 5 წევრიდან, რომელსაც პარლამენტი ირჩევს. როგორც იცით, ნინო გვენეტაძე არის სუზენაის სასამართლოს თავმჯდომარე და ის თავისთავად თანამდებობრივად, ასე ვთქვათ, არის წარმოდგენილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ანუ არავის არ აურჩევია სასამართლო სისტემისგან, ის არის როგორც იცით, პარლამენტის მიერ არჩეული თანამდებობის პირი. დანარჩენი 8 წევრი არის მოსამართლე, რომელშიც არც ერთი არ არის ქალი. არა და ამავდროულად საინტერესო არის ის, რომ 52% მოსამართლეები საქართველოში არიან ქალები, ანუ მოსამართლეთა კონფერენცია ეს არის ორგანო, რომელშიც შედის ყველა მოსამართლე საერთო სასამართლოების სისტემიდან საქართველოში და ისინი ირჩევენ ხოლმე წევრებს. ანუ ასე გამოდის, რომ უმრავლესობა მიუხედავად იმისა, რომ არიან ქალები სასამართლოში, მათ მაინც არ აირჩიეს თავისი წარმომადგენელი გენდერული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, საბჭოში, რომელიც უმთავრესი რგოლია იმ თვალსაზრისით, რომ ის იღებს უმნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებებს. ჩვენ ველოდებით თქვენ საკანონმდებლო
ეს არის თემა, რომელზეც არ არის ღია დისკუსია, არის გარკვეული კვლევები, მაგრამ ესეთი ფართო ინტენსიური მუშაობა ამაზე არ დაწყებულა. ვფიქრობ, რომ ეს არის სივრცე, რომელზეც ჩვენ აუცილებლად უნდა დავუთმოთ დრო და იმედი მაქვს, რომ ძალიან დადებითად დაისახება სამომავლოდ, თუ კი საკანონმდებლო ინიციატივები იქნება თუ სხვა თუნდაც პრაქტიკაში ყველაფრის იმპლემენტაცია შეცვლის ვითარებას. თქვენ თავად როგორ მიხვდეთ იურისპრუდენციაში? როგორი იყო პირველი პროფესიული არჩევანი? პირველი პროფესიული არჩევანი, იურიდიული დაამთავრე საქართველოში როგორც ყველა, მაგრამ ჩემი კარიერა დაიწყო კონსტიტუციის 52-ე მუხლში, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ვიყავი სტაჟიორი თავდაპირველად, ანუ ეს იყო ამერიკის ადვოკატთა იურისტთა ასოციაციის მიერ დაფინანსებული პროგრამა, იურიდიული კლინიკის პროგრამა, საკმაოდ ნოვაციური იყო იმ პერიოდში, ეს იყო 2003 წელი, 2004 წელი, ამ პერიოდში დავიწყე ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, საკმაოდ ხანგრძლივი პროგრამა იყო, როდესაც ჩვენ გვიწევდა დაზარალებულებთან, კლიენტებთან, ასე ვთქვათ, პირდაპირ ურთიერთობა, საქმეებზე მუშაობა, პროცესებზე გამოსვლა და იყო ძალიან საინტერესო პროცესი. ნუ ამის მერე ძალიან დიდი დრო დაუთმე ამ თემაზე მუშაობას და გადავწყვიტე, რომ მაინტერესებდა ადამიანის უფლებების კუთხით ძალიან ესეთი სიღრმისეული მუშაობა და დაახლოებით 2013 წლამდე ვიყავი ამ ორგანიზაციაში, თუმცა რაღაც პერიოდები მომიწია სხვა ქვეყნებში წასვლა სწავლის თვალსაზრისით, ან სხვა გამოცდილების მისაღებად, მაგრამ ძირითადად ამ ორგანიზაციაში მუშაობდი, სადაც საკმაოდ მე ვფიქრობ, რომ შთამბეჭდავი გამოცდილება მივიღე. საერთოდ არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობას, როგორც სამოქალაქო საზოგადოებაში მუშაობას, აქვს ძალიან დადებითი მხარეები, ბევრი, ეთუსიაზმზე ძალიან დადებითად დაისახება, ძალიან ბევრი გამოცდილება შეიძლება მიიღო მრავალფეროვანი, თუ კი შენ გაქვს ინტერესი, რომ დავუშვათ გაიღმავო შენი პროფესიული გამოცდილება, უნარჩვევები, კვალიფიკაცია თუ სხვა, ანუ შესაძლებლობები არის საკმაოდ მაღალი, საკმაოდ დიდი, მით უმეტეს იმ პერიოდში საკმაოდ დიდი იყო, მე ვფიქრობ შესაძლებლობები და ნუ მე აქედან დავიწყე ყველაფერი. ჩვენს მომდევნო სტუმართან ერთად საერთაშორისო განათლებაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომლის გამოცდილება თქვენ გაქვთ თავად. რამდენად მნიშვნელოვანია საერთაშორისო განათლება და რისთვის არის თქვენს მაგალითზე საჭირო? მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ძალიან, ამას არავინ არ უარყოფს, ბუნებრივია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია მაინც ის გამოცდილება, ვინაიდან იქ ნახულობ რა მეთოდოლოგიით ხდება სწავლა და ეს სრულიად ახალია, თუნდაც ახალი უნარების გამომუშავება გიწევს ამის შემდეგ. გაქვს უამრავ ადამიანთან ურთიერთობის დამყარების შესაძლებლობა, კვლევებზე მუშაობის შესაძლებლობა, რომელსაც შეიძლება საქართველოში არ ქონდეს ხელმისაწვდომი ლიტერატურა და ეს ყველაფერი ძალიან დადებითად დაისახება. ჩემ შემთხვევაში ყველაზე რელევანტური რაც აღმოჩნდა, ეხლა ყველაზე ესეთი უცნაური შეიძლება იყოს, ვიდრე საქართველოში ჩამოვიდოდი ზაფხულში, სამ გავხდებოდი საბჭოს წევრი, რამდენიმე კვირით ადრე ჩამოვიდი საქართველოში, მომიწია თანამშრომლობა ამერიკაში შტატის სასამართლოების ეროვნულ ცენტრთან, რომელიც არის ორგანიზაცია ამერიკაში, რომელიც არის საკმაოდ ესეთი სიღრმისეული კვლევების, არ ვიცი, ექსპერტული უნარჩვევების, თუ არ ვიცი, სტაფით დაკომპლექტებული. დიახ, და სწორედ იმ ხალხთან მუშაობდი, სადაც ძალიან ბევრ კვლევაზე მომიწია მუშაობა, ძალიან ბევრ თემაზე, რომელსაც ახლა მე ასე ვთქვათ ვახორციელებ, რომელზეც ახლა მუშაობ. საკმაოდ ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას, რომ არ ვიცი, ძალიან სერიოზული გამოცდილება მივიღე ამ კუთხით. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის, რომ დიახ, ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა და გამონახონ ეს შესაძლებლობაც ბუნებრივია, მიიღონ კონკურსებში მონაწილეობა. ბუნებრივია უცხოური ორგანიზაციები დაუშვათ საელჩოები ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს ქართულ საზოგადოებას, პროფესიონალებს სხვადასხვა დარგში, თუნდაც გნებავთ, არ ვიცი, ეს იქნება არა მხოლოდ იურისპრუდენცია, არამედ ჟურნალისტიკა, თუ გნებავთ სამედიცინო სხვა, ძალიან ბევრი შესაძლებლობები ბუნებრივია, ამიტომ ეს დახმარება და ეს მხარდაჭერა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, საელჩოების მხრიდან ჩვენზე დადებითად დაისახება და მე ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ქვეყნის განვითარებასაც შეუწყობს ხელს. მოდმევის სწრაფვა განვითარებისკენ, რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი, რა იქნება თქვენი მომდევნო ინტერესი და კვლევის საგანი? დიახ, მომავალ წელს ვფიქრობ, რომ ამაზე აქტიურად ვიმუშავებ, თუმცა ერთ-ერთი თემა, რაზეც მე ახლა აქტიურად ვარ ჩართული, ეს არის სასამართლო სისტემის სტრატეგიის განხორციელება, თუმცა პერიოდულად ბუნებრივია ჩვენ ვმუშაობთ სხვადასხვა ინიციატივებზე, მათ შორის არის დაუშვათ ახლა სხვადასხვა სასამართლოს რეგლამენტის ცვლილება, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს პროცედურების, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება, სხვადასხვა სამუშაო ჯგუფებში ვარ ჩართული და გვაქვს ასევე ისეთი საქმიანობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ რეგულარული ხასიათის არის, დაახლოებით 6 თვეში ერთხელ ცხადება კონკურსი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მოსამართლეთა თანამდებობებზე, ეს ალბათ ეტაპობრივად უკვე შეივსება და შემდეგ ასეთი სიხშირით ალბათ აღარ იქნება კონკურსები, ვინაიდან როგორც იცით, მოსამართლეები საქართველოში უკვე უადოდ ინიშნებიან. ამიტომ ამ კუთხით ბუნებრივია მომიწევს მუშაობა და საინტერესო იქნება. ახლა გვაქვს კონკურსი ჩვენ დეკემბრის ბოლოს გვაქვს რამდენიმე დღე, ესე შეიძლება ითქვას გადამულად სრული დატვირთვით, გასაუბრებები მოსამართლეობის კანდიდატებთან
ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საპასუხისმგებლო, მე ვფიქრობ და ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რასაც საბჭო ახორციელებს და საბჭოს წევრებზე ძალიან დიდი ვალდებულება ამ შემთხვევაში და პასუხისმგებლობა დამყარება. როგორც ჩანს, ძალიან ბევრი საინტერესო კვლევის საგანია, ძალიან აქტიური სამუშაო გრაფიკი, ერთსაც გითხავთ სანამ დაგემშვიდობებით, ნაზი სპეციალიზირებულ მოსამართლეებზე რას ფიქრობთ ამ მიმართულებაზე? თქვენი აზრია საინტერესო, სწორედ ამაზე ჩვენ ვერ მოვასწარეთ პირველ ნაწილში ამაზე საუბარი და დამრჩა კითხვაც სანამ დრო გვაქვს. სპეციალიზირებული მოსამართლეები დარგებს ბუნებრივია გააჩნია, მაგრამ ზოგადად ეს მიდგომა არის გამართლებული, ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, ვინაიდან რაც უფრო სპეციალიზირებული მოსამართლეები გვეყოლება კონკრეტულ დარგში, ეს მართლმსაჯულებაზე დადები და დაისახება. დაუშვათ ავიღოთ ნაფსაჯულთა ინსტიტუტი, გნებავთ არასწლოვანთა მართლმსაჯულება თუ სხვა საკითხები, ბუნებრივია ეს არის მნიშვნელოვანი. ეს არის აქტიური განხილვის საგანი ბიზნესში. კონკრეტულად სპეციალიზირებული მოსამართლეები ყავდეს სასამართლო სისტემაში და ძალიან ბევრი ტრენინგი სწავლება თუ რაიმე სხვა ინფორმაცია თუ მათ ჭირდებათ ეს მიიღონ. ეს არის მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო დიალოგი შედგა. ნაზი, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, კომპეტენტური აზრისთვის, რომელიც დააფიქსირეთ 20 წუთის განმავლობაში. დაახლოებით 15 წუთია ვსაუბრობთ მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც გახდება კიდევ ჩვენი საუბრის თემა მომდევნო გადაცემებში. მე ამის დიდი იმედი მაქვს. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას მოგზაურობისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად უკვე განათლების სფეროზე სასაუბროთ და გველოდეთ. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ლოს-ანჯელესში 20th Century Fox-ის სტუდიის მიმდებარე ქუჩებზე მსახიობ მერილ სტრიპისა და პროდიუსერ ჰარვი ვაინშტაინის პოსტერები გამოჩნდა, როგორც უკვე და გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, რომელზეც 3 ოსკარის მფლობელ სტრიპს თვალებზე წარწერა აქვს, მან იცოდა. როგორც გაირკვა პოსტერის ავტორები სტრიპს ადანაშაულებენ იმაში, რომ მან ვაინშტაინის მხრიდან ქალებზე ძალადობის ყველა ფაქტი იცოდა, მაგრამ ამაზე ხმამაღლა არასდროს საუბრობდა. პოსტერების გაკვრის ინსპირაცია როუზ მაკგოვანისა და მერილ სტრიპის დაპირისპირება გახდა, თუმცა ამ თემას ალბათ კიდევ უფრო სიღრმისეულად დავაკვირდებით. მერილ სტრიპი არაჩვეულებრივი მსახიობი, პირველი მე ვიტყოდი ჰოლივუდში და დარწმუნებული ვარ, გამართლება ექნება ამ მიმართულებას, რომელსაც ასევე ქალების ნარატივში განვიხილავთ. ლოს-ანჯელესში გახმაურებული ფილმის პრემიერა გაიმართა, სადაც მთავარი როლი კევინ სპეისიმ შეასრულა, თუმცა სკანდალური ბრალდებების ფონზე მსახიობი პროექტიდან მოხსნეს. საუბარია რიდლი სკოტის მსოფლიოს მთელი ფული სექსუალურ ძალადობაში დადანაშაულების შემდეგ უკვე დასრულებული ფილმიდან პრემიერამდე 6 კვირით ადრე კევინ სპეისის ყველა სცენა ამოჭრეს როლზე. კრისტოფერ პლამერი დაამტკიცეს და ეპიზოდები თავიდან გადაიღეს. ჩვენ განვიხილეთ უკვე ეს თემა. პროექტში ცვლილებების შეტანა კინოკომპანიას დამატებით $10 მილიონი დაუჯდა. სიუჟეტი მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე სკანდალურ ისტორიას გვიამბობს. ვიცით, ის მსოფლიოს უმდიდრეს და ყველაზე ძუნწ ადამიანზეა, რომელიც გამტაცებლებს შვილიშვილის გათავისუფლების სანაცვლოდ ფულად გამოსასხიც არ უხდის. ფილმი მსოფლიო კინოეკრანებზე 25 დეკემბერს გამოდის და უკვე რამდენიმე პრესტიჟულ ჯილდოზეა ნომინირებული. 2017 წლის თებერვალში რუსეთმა მიიღო ცვლილება კანონში, რომლის თანახმად მოხდა ოჯახში ძალადობის დეკრიმინალიზაცია. ქალთა და ბავშვთა მიმართ ძალადობა თუ ის განხორციელდა წელიწადში ერთხელ, გამოიწვია სისხლჩაქცევები და არა მოტეხილობები, ისჯება თავისუფლების აღკვეთით 15 დღის ვადით ან ჯარიმით 5-დან 30,000-მდე რუბლით. თუ 1 წლის და 1 საათის შემდეგ მოძალადემ განმეორებით იძალა და მსხვერპლზე, ის კვლავ ჯარიმას გადაიხდის. ადრე ეს დანაშაული 2 წლიანი პატიმრობით ისჯებოდა. ამაზე მინდა სწორედ ხაზი გაუსვა. ლონდონის ეპისკოპოსი პირველად ქალი გახდა. ლონდონის საეპისკოპოსოს პირველად ქალი უხელმძღვანელებს, როგორც უკვე აღნიშნე, ყოფილი მედიკოსი სარა მულალის ეპისკოპოსად დანიშნვის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის კანცელერიაში განაცხადეს. დედოფალმა სარა ელიზაბეთ მულალიმ ლონდონის ეპისკოპოსად ღირსი რიჩარდ ჯონ ჩარტრესის ადგილზე დანიშნა. ლონდონის ეპისკოპოსი მნიშვნელობით მესამეა კანტერბერიისა და იორკის არქიეპისკოპოსების შემდეგ. ულოცავთ ქალბატონს სწორედ ამ ნაბიჯს, ალბათ გვექნება ბევრი სასაუბრო მასზე ასევე ქალების ნარატივში. სოციალური ქსელი Facebook-ი მომხმარებლებს შეტყობინებას გაუგზავნის იმის შესახებ, რომ მისი ფოტო ვიღაცა მატვირთა. შეტყობინებისას ისინი იმ შემთხვევაშიც მიიღებენ შეტყობინებას, თუ ფოტოზე არ მონიშნავენ. ამ სერვისისთვის Facebook-ის სახის ამოცნობის სისტემას გამოიყენებს. მომხმარებელს, რომელსაც Facebook-ი ფოტოზე იპოვის, შეუძლია საკუთარი თავი მოინიშნოს, უარი თქვას ან აღნიშნოს, რომ ფოტოზე თავად არ არის. თუ ფოტო საჯარო არ არის და მხოლოდ მეგობრებს
მეგობრებისთვის არის გამოქვეყნებული, შეტყობინებას ვერ მიიღებს. გარდა ამისა, Facebook-ის სახის ამოცნობის სისტემას გამოიყენებს იმისთვის, რომ მომხმარებლებს შეატყობინოს იმის შესახებ, თუ მის ფოტოს ვინმე ავატარზე დააყენებს. ამ გზით სოციალურ ქსელს თვითმარქვიებთან ბრძოლას სურს, რომელიც პრინციპში გამოვლინა ძალიან ბევრი ფაქტი ამისა და უკმაყოფილება მომხმარებელში. მეგან მარკლმა საქორწინო კაბის დიზაინერი შეერჩია პრინცი ჰარი და მეგან მარკლი ქორწილისთვის ემზადებიან ვიცით. ცერემონია 2018 წლის 19 მაისს უინძორების სასახლეში არის დაგეგმილი. წყვილმა უკვე შეარჩია საქორწინო ტორტიც, რომელიც ბანანებით იქნება გაფორმებული. ამჯერად კი ცნობილი ხდება, რომ ქორწილის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დეტალს საქორწინო კაბას სამეფო ოჯახი ებრაელ დიზაინერს ინბალ დრორს ანდობს. ბევრი მოელოდა, რომ მეგანი არჩევანს ბრიტანელ დიზაინერზე გააკეთებდა. ეს ფაქტიც გვახსოვს, მათ შორის ყველაზე რეალური კანდიდატი ვიქტორია ბეკჰემი და სარა ბარტონი იყვნენ. გაუცრუვდათ მათ იმედი და მორიგი არჩევანი უკვე მის მიერ გაკეთდა. დიდი ბრიტანეთის პრინცესა შარლოტა კი იანვრიდან ბაღში ივლის, როგორც ცნობილი გახდა 2 წლის გოგონა უილოქსის ბაღში ივლის, რომელიც კემბრიჯის ჰერცოგისა და ჰერცოგინიას ოფიციალურ სასახლესთან მდებარეობს. უილოქსის ბაღში სწავლის საფასური წელიწადში 14,500 ფუნტი სტერლინგია. სექტემბერში პრინცი უილიამის და ქეით მიდლტონის პირველი შვილი, პრინცი ჯორჯი მოსამზადებელ სკოლაში წავიდა და სამეფო ოჯახის 4 წლის წევრი თომას ბეთერსის სკოლაში სწავლობს, სადაც განათლების მიღება წელიწადში 18,000 ფუნტი სტერლინგი ღირს. შარლოტა სამეფო წყვილის მეორე შვილი გახლავთ. სექტემბერში ცნობილი გახდა ისიც, რომ პრინცი უილიამი და ქეით მიდლტონი მესამე შვილს ელოდებიან. და კიდევ ერთი სიახლე, ფლორიდაში დისნეი ვორლდის პარკში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მოლაპარაკე ფიგურა გამოჩნდა. ანიმაციური თოჯინა პრეზიდენტების სასახლეში დაიდგა. თოჯინა ტრამპის ხმით საუბრობს, გავრცელებული ცნობით კი ტრამპმა ის თავად გაახმოვანა. ფიგურა შემდეგ ფრაზებს გამოსცემს. იყო ამერიკელი ნიშნავს იყო ოპტიმისტი. ამერიკა ყოველთვის იყო ქვეყანა, რომლის ბედსაც ხალხი განაპირობებს. ტრამპის მსგავსად თავის დროს საკუთარი ფიგურები გაახმოვანეს ჯორჯ ბუშმა, ბილ კლინტონმა და ბარაკ ობამამ. და რამდენიმე წამში უკვე განათლების სფერო, რომელიც უკვე დავაანონსეთ, საინტერესო სტუმართან ერთად უნდა განვიხილოთ კომპეტენტური აქცენტები, რომელიც გამოგვადგება არა მხოლოდ დღევანდელი დღის განმავლობაში, არამედ არჩევანის გაკეთებაშიც დაგველოდეთ. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა. ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა. ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი. ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. მრავალწლიანი გამოცდილება და საგანმანათლებლო სააგენტო, რომელიც სწორი არჩევანის გაკეთებაში გეხმარება. თავად დამფუძნებლების мотиваცია მუდმივი განვითარებისკენ სწრაფვის მიმართულებებით. ახლა უკვე ქალების ნარატივით უნდა შევიგრძნოთ. UK Bridge-ის თანადამფუძნებელი ნუცა ქურიძე სტუმრად გადაცემაში. საქმიან დილაში არაერთხელ გქონია გასაუბრების საშუალება. ძალიან მახარებს თქვენი სტუმრობა ნუცა, თუმცა ქალების ნარატივში პირველად ხართ და ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ საინტერესო დიალოგით, რომელიც დარწმუნებული ვარ გაგრძელდება უკვე მომდევნო გადაცემებში. მადლობა მობრძანებისთვის. 3,500-ზე მეტი სტუდენტი ყავთ სოფლიოს წამყვან სკოლებსა და უნივერსიტეტებში განთავსებული. რაიმე კრიტერიუმები თუ არსებობს სტუდენტების შერჩევისას. დავიწყოთ ამით, უამრავი მაყურებელია დაინტერესებული სწორედ ამ მიმართულებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენს ახალ გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა კიდევ ერთხელ. რაც შეეხება კრიტერიუმებს, ჩვენი თითქმის 2018 წელს UK Bridge უკვე 10 წლის ხდება. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ 10 წლის მანძილზე 3,000-ზე მეტი სტუდენტი ყავს გაშვებული სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა კურსზე. კრიტერიუმი ესე ხდება, სტუდენტი მოდის ჩვენთან, თავისი ინტერესით, გვეუბნება თუ რისი სწავლა უნდა, სურს სწავლის გაგრძელება, სურს მოკლევადიან კურსებზე გამგზავრება, სურს ენის გაუმჯობესება და ამის მიხედვით ჩვენ ვურჩევთ შესაბამის სასწავლებლებს და შესაბამის კურსებს. რაც შეეხება კრიტერიუმს, ყველას აქვს თავისი მოთხოვნა, ბიუჯეტი და ვცდილობთ, რომ მათ ბიუჯეტის შესაბამისი კურსი და სასწავლებელი შევურჩიოთ. წლიდან წლამდე მოთხოვნა როგორ იცვლება, ნუცა ეს არის საინტერესო. ან თუ გაქვთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით,
უკან დაბრუნდებიან თუ არა ეს სტუდენტები, აი როგორი იკვლევთ? და ჩვენ თვალს ვადევნებთ ჩვენ სტუდენტებს ამათი წლის მანძილზე რაოდენობა იზრდება, მაგრამ ძალიან საინტერესოა ის, რომ ადრე თუ იყო მოთხოვნა მხოლოდ ენის კურსებზე, საზაფხულო სკოლებზე, ბოლო წლებში შეინიშნება ტენდენცია ზრდის სწავლის გაგრძელებაზე ევროპის უნივერსიტეტებში, მაგალითად ბაკალავრიატზე, რადგან ლიმიტირებული ბიუჯეტით შესაძლებელია ძალიან კარგ ქვეყანაში, კარგ უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელება. ბოლო წლებში განსაკუთრებით დიდი ინტერესი არის ამერიკაზე, რადგან დაფინანსების შესაძლებლობები ამერიკაში საკმაოდ კარგია, თუ ძლიერი სტუდენტი აკადემიურად და კარგი მოსწავლეა და სწორედ ეს ტენდენცია შეინიშნება, რომ სტუდენტების მოთხოვნა რომელ ქვეყანაზე და რომელ უნივერსიტეტზე ფიქსირდება, ეს არის საინტერესო. კონკრეტულად უნივერსიტეტზე მოთხოვნა არ ფიქსირდება, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ არის სპეციალობები, რომელზეც მოთხოვნა იზრდება. ადრე თუ იყო მხოლოდ თქვა რაღაც ბიზნესი და იურისპრუდენცი დაინტერესება, ახლა უკვე ხელოვნების დარგზეა დიდი ინტერესი, რაც ძალიან გვახარებს და ასევე განსაკუთრებით ბოლო წლებში იმატა ინტერესმა ტურიზმზე. სასტუმროების მენეჯმენტი და ტურიზმი არის ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია ბოლო პერიოდის მანძილზე. სავარაუდოდ ჩვენი ქვეყნის თქვა პოტენციალიდან გამომდინარეც ხდება ეს, ძალიან წარმატებული წელი ქონდა ვითანამშრომლეთ ერთ-ერთ დიდ მსხვილ ტურიზმის და სასტუმროების მენეჯმენტის სფეროში ორგანიზაციასთან, კომპანიასთან საქართველოში, რომელმაც თავის წარმატებული თანამშრომლები გაუშვა მოკლევადიან კურსებზე ჩვენი დახმარებით ესპანეთში, ასევე მოდიან სკოლის მოსწავლეები, რომლებსაც სურს სწავლის გაგრძელება ბაკალავრიატზე ჩაბარება სასტუმრო და ტურიზმის მენეჯმენტის განხრით. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები 10 წლის განმავლობაში, რომელიც დაგეგმეთ და შედეგიანი იყო და რომელიც არაერთხის გაგვიხილავს, ცხადია. განათლების საერთაშორისო გამოფენები, ამაზე მინდა ნუცა გავამახვილოთ ყურადღება. რამდენად ეხმარება სტუდენტს სწორედ ეს გამოფენები, რომლის ორგანიზებასაც ახდენთ? ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი, რომელმაც დავაფუძნეთ ამ ტიპის გამოფენა საქართველოში და რადგან ესეთი წარმატებული იყო ბოლო უკვე 6 წელი ამას ვაკეთებთ, წელსაც რა თქმა უნდა თებერვლის ბოლოს გეგმავთ ამ ტიპის გამოფენას. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მშობლებისთვის, ბავშვებისთვისაც რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით მშობლებისთვის პირადად შეხვდნენ იმ სკოლების წარმომადგენლებს, იმ უნივერსიტეტების წარმომადგენლებს, სადაც სურთ თავიანთი შვილების გაშვება სწავლის გასაგრძელებლად. ან ზაფხულის პერიოდში ბავშვების გამგზავრება, როდესაც ხდება საზაფხულო სკოლებში, მშობლები მოდიან, პირადად ხვდებიან სკოლის წარმომადგენლებს და ამის შემდეგ უკვე თავის გადაწყვეტილებაში კიდევ უფრო დარწმუნებულები ხდებიან. Cambridge Education Group City University London-ი ძალიან დიდი ჩამონათვალია, ბუნებრივი ახლა არ ჩამოვთვლი. კი, წელს განსაკუთრებით გვიხარია St Andrews უნივერსიტეტის ჩამოსვლა. ასევე წელს ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო იმითი, რომ ჩვენ გავხდით ექსკლუზიური პარტნიორები King's College-ის ლონდონში. King's College არის ლონდონში ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ლიდერი უნივერსიტეტი დიდ ბრიტანეთში და ჩვენი სტუდენტები იქ სწავლობენ, წარმატებას აღწევენ და ძალიან გვიხარია. მოლაპარაკებების პროცესი როგორია, საინტერესოა ამ უნივერსიტეტებთან? რამდენად მარტივია მათი დათანხმება? მათი დათანხმება თავიდან არ იყო მარტივი, მაგრამ რადგან ამათი წლის მანძილზე ჩვენი ასე ვთქვათ, წარმატებული სტუდენტების იზრდება, რაოდენობაც იზრდება, უფრო და უფრო კარგი უნივერსიტეტების ასე ვთქვათ, დარწმუნება გვიადვილდება, რომ ითანამშრომლოთ ჩვენთან. სწორედ წინა კვირას ვიყავი King's College-ის ძალიან დიდ კონფერენციაზე, სადაც მსოფლიოს ბევრი წარმომადგენელი იყო, მათი წარმომადგენელი შეკრებილი, მათ შორის მეც ვიყავი და ეს ძალიან კარგი შესაძლებლობა არის მათ პროგრამებს რო გაეცნო, შემდეგ ჩამოხვიდე, სტუდენტებს მოუყვე და უფრო კარგად იყო გათვითცნობიერებული თუ სად მიდიან შემდეგ ბავშვები, ხო? რა პირობებში და რა აკადემიური შესაძლებლობები ელოდებათ მათ იქ, როდესაც გაემგზავრებიან. მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ცხადია, საფასო პოლიტიკაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. როგორია? საფასო პოლიტიკა საკმაოდ განსხვავებულია. ევროპაში არის უნივერსიტეტები, სადაც შესაძლებელია და ძალიან მაღალი დონის და კარგი უნივერსიტეტები, სადაც შესაძლებელია $90,000 წელიწადში განათლების მიღება. მე ვგულისხმობ ბაკალავრიატს. რაც შეეხება
ამერიკაში საკმაოდ მაღალია ფასები, მაგრამ თუ მოსწავლეს აქვს კარგი ნიშნები, კარგად აქვს ჩაბარებული ის ტესტები, რომლებსაც ითხოვენ ამერიკული უნივერსიტეტები. აი ბოლო 2 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან დიდი წარმატება მოვიპოვეთ. ჩვენი 2 სტუდენტი სწავლობს ამერიკაში liberal arts school-ების 20-ში შესულ liberal arts school-ში ძალიან მაღალი დონის 70%-იანი დაფინანსებით. ამერიკაში დაფინანსების შესაძლებლობები უფრო მეტია, იქიდან გამომდინარე თუ როგორია სტუდენტი, რამდენად ძლიერია აკადემიურად, თუმცა ევროპაში, სადაც ნაკლებად არის დაფინანსების შესაძლებლობები, არის საშუალება რაღაც განსაზღვრულ ბიუჯეტში შერჩევის კარგი დონის სასწავლებლების. სტუდენტების სურვილი ამერიკაზე უფრო ვრცელდება თუ ევროპაზე? იცით რა, თანაბრად ნაწილდება. დიახ, თანაბრად ნაწილდება, იმიტომ რომ არიან სტუდენტები, რომლებსაც ურჩევნიათ ბაკალავრიატზე ევროპაში გამგზავრება, არ არის ამბავ თქვათ ამერიკისთვის და შემდეგ მაგისტრატურაზე ფიქრობენ ამერიკაში სწავლის გაგრძელებას. რატომ ირჩევენ სტუდენტები უცხოეთში განათლებას? ეს ის საკითხია, რომელზეც არაერთგზის გვისაუბრია. საქართველოს განათლების დონე და შედარება. აი ეს მინდა სწორედ თქვენი კომპეტენტური 10 წლიანი გამოცდილებით რომ განვიხილოთ ახლა. რა არის არჩევანის პირველი ეტაპი? როგორც აღნიშნე, ბოლო წლების მანძილზე ძალიან გაიზარდა მოთხოვნა სწავლის გაგრძელებაზე ბაკალავრიატზე. ეს იმას ნიშნავს, რომ მაინც სტუდენტები და მშობლები პრიორიტეტს ანიჭებენ საზღვარგარეთ სწავლას. მათ შეუძლიათ 4-5 დოლარის ფარგლებში ძალიან კარგი დონის და კარგი ხარისხის განათლების მიღება საზღვარგარეთ. ამიტომ სავარაუდოდ მაინც მათთვისაც შესაძლებლობა აქვთ და ამ თანხის გადახდის შესაძლებლობა აქვთ მიდიან და განათლებას იქ იღებენ. რა თქმა უნდა, არის ბევრი ფაქტორი, რაც იწვევს ამას, მაგრამ მაინც ყველაფერი ალბათ უკავშირდება განათლების დონეს. კი ბატონო. მინდა აღვნიშნო კიდევ ერთი რამ, საქართველოში გაიხსნა ბევრი კარგი სკოლა, საშუალო სკოლა, რომელიც იძლევა საერთაშორისოდ აღიარებულ ატესტატს. ეს კიდევ უფრო კარგი შესაძლებლობა ამ ბავშვებისთვის, რომ პირდაპირ ყოველგვარი მოსამზადებელი კურსის გარეშე პირდაპირ პირველ კურსზე ჩაირიცხონ საზღვარგარეთ. არის ესეთი ხარისხი A-level-ი და საერთაშორისო ბაკალავრიატი. ჩვენთან სკოლებმა შემოიღეს ეს პროგრამები, ძალიან კარგი შედეგები აქვთ ბავშვებს და სწორედ ამ ამერიკაში დაფინანსებით და ევროპაშიც პირდაპირ მოსამზადებელის გარეშე მიემგზავრებიან და პირდაპირ პირველ კურსზე ჯდებიან. ამიტომ ადრე თუ იყო მოთხოვნა სკოლა პანსიონებს, თქვათ ბავშვები მშობლებს სურდათ რომ ბავშვებს მიეღოთ ბოლო 2 წელი სკოლის განათლება, თქვათ დიდ ბრიტანეთში ან ევროპაში. ეხლა უკვე ამის შესაძლებლობა საქართველოშია და ამიტომ აი ესეც არის თქვათ ეს ერთგვარი კარგი გზა პირდაპირ. ძალიან ბევრი სასიხარულო ინფორმაცია გვესმის ყოველთვის თქვენგან, წარმატებაზე ორიენტირებული ინფორმაცია დავარქმევდი ასე, თუმცა თქვენ სად მიიღეთ ყველაზე დიდი გამოცდილება? ვიცი რომ საერთაშორისო კომპანიაში ერთ-ერთი მიმართულება თქვენი ცხადია პროფესიული გამოცდილებისა, საიდანაც მიიღეთ დიდი გამოცდილება, რომელიც გამოიყენეთ უკვე პროფესიულ და კარიერულ სლაში. რომელი კომპანია იყო ეს და სად იყო თქვენი შეიძლება ითქვას ზენიტი ცოდნის და გამოცდილების მიღებისა? მე ბაკალავრიატი მივიღე საქართველოში, ჯავახიშვილში ეკონომიკურზე ვსწავლობდი, შემდეგ საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტში გავაკეთე მაგისტრატურა, მაგრამ ყველაზე დიდი გამოცდილება ჩემი პროფესიული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მივიღე საერთაშორისო ორგანიზაციაში მუშაობის დროს, სწორედ მან დავიწყე საზღვარგარეთ სწავლასთან შეხება მან მქონდა, ეს იყო ბრიტანეთის საბჭო, მეც და ანამაც ჩემმა ბიზნეს პარტნიორმა, რომელთან ერთადაც დავაფუძნეთ 10 წლის წინ UK Bridge-ი, ჩვენი ყველაფერი ვისწავლეთ ბრიტანეთის საბჭოში და ვფიქრობ, რომ სამუშაო გამოცდილება არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გაძლევს თუ სწორ დროს, სწორ ადგილას მოხვდები, ეს არის ძალიან დიდი წარმატების საწინდარი. პილატესისთვის როდის გრჩებათ ნუცა დროს? საინტერესოა. სპორტი აქტიური დღის რეჟიმში. სპორტი არის ჩემი ჰობი, განსაკუთრებით ფიტნეს პილატესი და ვცდილობ ყოველი დილა დავიწყო პილატესი. ესე ცილამაზის საიდუმლო ნუცასგან გამოეთხოვეთ, ალბათ კვების რეჟიმსაც არსებითი მნიშვნელობა აქვს. ვცდილობ. ამაზე უკვე მომდევნო გადაცემებში ვისაუბროთ. უღრმესი მადლობა ნუცა მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის, როგორც ყოველთვის გვახარებთ სიახლეებით და არ ჩერდება UK Bridge-ი კრეატიული მიმართულებების დამატებით და სხვადასხვა
სხვადასხვა უნივერსიტეტის შევამატებით. ერთ-ერთი მატება უკვე დავასახელეთ დღევანდელ გადაცემაში. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, რომელსაც ისედაც ველოდი. ნუცა ქურიძე UK Bridge-ის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მას ველით კიდევ ცხადია ჩვენს არეალში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე TV Pirvelis პირდაპირ ეთერში უკვე სხვა ლოკაციიდან, როგორც წესი, უკვე ტრადიციულად პარასკევი დღეს სწორედ ამ მიმართულებითაა გამორჩეული. მორიგი აქტუალური თემების განსახილველად დაგოლოდით.